საუკუნეში აგორაც ჰქონდა, როგორც საბერძნეთს. ჩვენ გვაქვს აგორა, აქ ჩვენ გამოვართ, აქ თავისუფლებისათვის იბრძოლებთ. ჩვენ გამოვართ გაუმარჯოსა, ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ, ჩვენ ყველანი უნდა გავერთიანდეთ. აქ ახლა აღარ არის დრო, ჩვენ ყველანი საურები უნდა გავხდეთ. საქართველოს რუსეთს არ დაუცმობთ. რუსი, აი არ დაიჯეროთ, რომ ესეთი ეს ვიღან ეგონათ. რუსები ფიალმარკოდა, მერე ნოე ჟორდანიას ეგონა, რომ ოფიცრები არ